ناسوان غماري باش بزان دبيتا يسال ناركوتيكول كاك ميغيبوليو ناشي موتو دتو تامو بدي ميت شام شا ساموت مولات يتسيارو را ناتسيونالي بسنامي ميت اخبا انو يتسيارو اكتيوري مخردم جاري شيلا با يتسيان سوطا تهري تقيا خلا خارت ناسواني هارا ناركوتيكيرا هارا بفل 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 ის მიდიოდა ხმის მისაცემად, შეაჩერა პოლიციამ და აგერარის ოქმი და აუხსნეს რა, რომ თქვენ შეგიძლიათ ნებაყოფილობით წამოყვეთ ნარკოტიკულ თურობაზე შეგამოწმებთ, თუ არა და დაგაკავებთ და ისე წაგიყვანთ. პირდაპირ წერია ოქში. და თქმა უნდა პიროვნება არის წესიერი კაცი და წამოყვა. ნარკოტიკული თურობა მას არ დაუდგინდა სამაგიეროდ. დაახლოებით ერთი ხუთი წუთი, თუ მეტი არა, შეიძლება 10-იც. ყველა თითის ანაბეჭდი აუღეს. ყველა თითის ანაბეჭდი მე ვთვლი ესე არ ჩაულებრივი ზეწოლა ადამიანზე მანამ შევიდე საარჩევნო უბანზე და შემოხაზოს მისთვის სასურველი კანდიდატი